სამართლობის მოგესალმებით ტელეკომპანია კავკასიის პირდაპირ ეთერში პროგრამა ბარიერი, რომელსაც დღეს ალექსანდრე ელისაშვილი გაუძღვები, ალბათ სულ ცოტა ხნის წინ ყველანი დარწმუნებული ვიყავით, რომ ჩვენს მრავალ ჭირო არ ამგადანახათ ქვეყანაში, ვერაფერი გაგვეპირებდა, მაგრამ რამდენიმე დღის წინ ყველამ შევიტყვეთ და ჩვენ თვალს წინ მოხდა ერთი თავზარდაცემი და შოკის მომგვრელი რამ. ერთი წლის გოგიტა აბაშიძე აჭარაში, ფათუმის საავადმყოფოში ჯერ შიმშილისგან შოკურ მდგომარეობაში მყოფი მიიყვანეს და მისი გადარჩენა ექიმებმა ვერ მოახერხეს. ამ თავზარდაცემის და შოკის ერთგვარად გავლის შემდეგ უკვე ყველამ დაიწყო და გაისმა კრიტიკა ერთბაშად ყველას მიმართ. პირველ რიგში იყო კრიტიკა საზოგადოების მიმართ, რომელიც გულგრილი გახდა ყველაფრისადმი და დაუშვა ასეთი რამ, კრიტიკა სახელმწიფოსადმი, რომელსაც ყველა ერთად ქმნით და რომელმაც ასევე აქამდე მიიყვანა საქმე და როგორც აღმოჩნდა დროულად ჩარეო ვერ მოხერხდა. იყო ოჯახის უფროსების მშობლების მიმართ კრიტიკა და უნდობელი კრიტიკაც იყო და ითქვა, რომ აქამდე საქმე არ უნდა მიიყვანათ. იყო კრიტიკა საპატრიარქოს მიმართაც და ბევრი ამბობდა, რომ უფრო მეტი ყურადღება უნდა დაუთმო საპატრიარქომ ქველმოქმედებას და სოციალურ საკითხებს. მოკლედ, კრიტიკა ბევრი იყო და ჩვენ ვეცდებით ახლა კიდევ ერთხელ გავერკვეთ ამ ვითარებაში, რატომ მივედით აქამდე და ახლა თუ დაფაცურდა ყველა საზოგადოებაც, სახელმწიფოც, ყველა თუ დაუფაცურდით იმისთვის, რომ ასეთი რამ არასოდეს განმეორდეს ჩვენს ქვეყანაში. ამაზე ვისაუბრებთ დღევანდელ გადაცემაში, ამას მიეწონება ამ თემას ჩვენი გადაცემა. უამრავი ადამიანია გადაცემის სტუმარი და მათ ნელ-ნელა წარმოგვიდგენთ ყველას კი ერთსაერთო სალამს გეტყვით და ყველას მოგეცემათ საშუალება გადაცემის მსვლელობისას საკუთარი აზრი გამოთქვათ. ქალ ბატონი, ეთერ ცხაკაია არის სოციალური მომსახურების სააგენტოს მეურვეობისა და მზრუნველობის სამმართველოს უფროსი და ამდენად მოდი ქალ ბატონ ეთერში ხო პირველ რიგში. იყო კრიტიკა რა თქმა უნდა პირველ რიგში თქვენი უწყების მიმართ და ითქვა, რომ აი ჩვენ კი მოგვაკითხეს, ჩვენ მივაკითხეთ კიდეც ოჯახს და ოჯახის უფროსები არ აღმოჩნდნენ სათანადონოზე, აქამდე მიიყვანეს საქმე და მოკლედ შეიძლება ის დანარჩენი შვილები ჩამოართონ ამ ოჯახს. რამდენად შეგიძლიათ თქვენ ესე წელგამართულად თქვათ, რომ თქვენმა სტრუქტურამ გააკეთა ყველაფერი, რომ ეს არ მომხდარიყო? უშუალოდ თქვენი პასუხისმგებლობა არ არის, მაგრამ თქვენი სამსახური არსებობს იმისთვის და ჩვენ ვაფინანსებთ იმისთვის, რომ ასეთი რამ არ მოხდეს. რატომ მოხდა ეს? იყო იქ რამდენად შეგიძლიათ თქვენი უწყების სახელი თქვათ, რომ თქვენგან იყო ყველა თელი ძალის ყველა გაწეული, რომ ასეთ ფატალურ მომენტში შევიდეთ? მოგესალმებით, მოგესალმებით მოყურებას, დიდი მადლობა მოწვევისთვის. ძალიან საფრთხეა ფაქტის გამოხდეთ ჩვენი შეხვედრა, მაგრამ მეორეს ხილ ალბათ აუცილებლად უნდა გაშუქდეს ყოველთვის ესეთი შემთხვევები და აქ არ არის დაუშვათ იმაზე საუბარი, რა თქმა უნდა, როგორ არის საუბარი, ვინი დააშავა, რომელ რგოლში რა გაიპარა, რის გამოც მივედით ამ სავალ შედეგამდე. რა შეეხება ჩვენს სტრუქტურას, ჩვენ ვართ მეურვეობისა და მზრუნველობის ორგანო და მეურვეობას და მზრუნველობას უწევთ მზრუნველობის მოკლებულ ფონდს, მაშინ როდესაც მათი კანონიერი წარმომადგენელი სახეზე არის. ამ შემთხვევაში, კონკრეტულ შემთხვევაში, მშობლები ორივე ბავშვის კანონიერი წარმომადგენლები იყვნენ სახეზე და მათ მიმართეს სოციალური მომსახურების სააგენტოს სოციალური დაუცველობის ბაზაში ჩასატარდა მისი მათი მოთხოვნა, იყო მათი ძიმე სოციალური ეკონომიკური პირობებიდან გამომდინარე, მათ გააკეთეს განაცხადი მანამ სანამ ბავშვი დაიბადებოდა და სოციალური აგენტმა განახორციელა ვიზიტი და აღმოჩნდა, რომ დოკუმენტები არ ჰქონდათ მოწესრიგებული და რა თქმა უნდა მიეცათ მეთითება, რომ ეს დოკუმენტები მათი პირადობის დამადასტურებელი დოკუმენტაცია უნდა მოწესრიგებულიყო და ნამდვილად ეს მათი გასაკეთებელიყო. უფრო მეტსაც გეტყვით, სოციალურმა აგენტმა მიმართა სოფლის ორწმუნებულს, რომელმაც შეადგინა აქტი და ეს აქტი უნდა წარედგინა როგორც სოციალური მომსახურების სააგენტოსთვის, ასევე სახელმწიფო სერვისების განვითარების სააგენტოსთვის და უნდა მოეწესრიგებინა დოკუმენტი. ნუ ეს კანონით გათვალისწინებული პროცედურა აუცილებელი იმისთვის, რომ ჩართულიყვნენ სოციალურად დაუცველთა ბაზაში. სამწუხაროდ არც ერთ სტრუქტურაში ეს აქტი არ მისულა და სამწუხაროდ მათ ვერ მოაწესრიგეს ეს დოკუმენტები და ვერ
ჩასწვნეთ სოციალურად დაუცხოთა ბაზაში. რაც შეეხება ჩვენს ორგანოს, ჩვენთან შეტყობინება არ შემოსულა, მიუხედავად იმისა, რომ შეიძლებოდა შემოსულიყო შეტყობინება, ვინაიდან ეს ბავშვი ერთხელ მოხვდა საავადმყოფოში და მინდა გითხრათ რეფერირების პროცედურებით, ჩი გაწერილი ინსტრუქციით, ვალდებულება ეკისრება ექიმებს, რომ შეტყობინება გააკეთონ, როდესაც ბავშვი ასეთ მდგომარეობაში ხვდება საავადმყოფოში, სამედიცინო დაწესებულებაში. სამწუხაროდ არც მაშინ, არც მეორეჯერ ეს შეტყობინება არ შემოსულა. მართალია სოციალური მუშაკები როგორც თავისი რესურსით მოიპოვებენ და ასეთ შემთხვევებში მუშაობენ, მაგრამ ჩვენი რესურსით ვერ გავწუდებით ყველა იმ ოჯახს, სადაც შეიძლება ბავშვი იყოს ესეთ მდგომარეობაში და შემტყობინებელი, ვინც ვალდებულია რომ შეგვეწყობინოს. ბიუროკრატია შეეწირა ეს ბავშვი, იმიტომ რომ საბუთი არ მოიტანა, იმას საბუთი უნდა მიეტანა. და ის სოციალური მუშაკი ხო იცოდა რომ რაღაც ცოტა ხანში უნდა ემშობიარა იმ ქალბატონს და თუ მშობიარობამდე დაუცველი იყო, მერე უფრო დაუცველი ხო იქნებოდა სოციალურად, არა მერე უფრო ხარჯი ემატება და ის და როგორი ჯდა ის დაუცველი სახლში მშვიდად და ელოდებოდა, ეხლა საბუთს როდის მოიტანო, იცოდა რომ ბავშვი შეიძლება. იცით, ეს სოციალური მუშაკი მინდა აქეთი მიიჩნება გადაკეთდა სოციალური აგენტია, რომელიც აკეთებს პირველ შეფასება სოციალურად დაუცველ ფასებში ჩასართავად და სოციალური მუშაკი არც მეურვეობისა ან მზრუნველობის ეთერ, ეს ორი განსხვავებული მცნება არის და სამწუხაროდ სოციალურ მუშაკამდე არ მისულა ეს შეტყობინება, აგენტისგანაც არ მომხდა ეს შეტყობინება. თუ სოციალური მუშაკი ჩაერთვებოდა მერწმუნეთ რომ დღეს ამ ოჯახს იმ ორი ბავშვის პრობლემა უკვე მოგვარებული აქვს, დოკუმენტაცია წესრიგშია, ბავშვები ბახში არიან დაყვანილები და ჩვენ ყველა შემთხვევაზე გვაქვს ძალიან სწრაფი რეაგირება და მაქსიმალურად ხდება პრობლემის მოგვარება. რა თქმა უნდა, ეს ბიუროკრატიაც იყო, მაგრამ არ გამოვრიცხავ მათი მშობლების როგორ თქვა, სიზარმაცე, გულგრილობა, უნარობა, რომლებსაც ვერ მოახერხეს რომ ეს პირადი დოკუმენტაცია მოეწესრიგებინათ. ეს მეტიც არ არის გამორიცხული. ან წარმოადგენს სახალხო დამცველის სახალხო წარმოადგენელი ანი ადანშვილი. თქვენამდენად იდეებთ ამას ვთქვათ იქო. პირველ რიგში ჩვენ სახედავთ აი ძარხს აი პრობლემ თავად სადმინიკო პასუხისგებელი ასეთ. პირველ რიგში მოდით გამიჟრო გავაკეთოთ სანამ გამოძიება და სრულდება დეტალებზე ვერ ვისაუბრებთ, იმიტომ რომ ჩვენ უფრო დანაც არ იქნება ეს სწორი სექციელი, მაგრამ ჩვენ შეგვიძლია სისტემის დონეზე გავაანალიზოთ ეს ყველაფერი და ეს უკვე რამდენჯერმე აღინიშნა, რომ ქალთან ერთმა ძალიან ზუსტად აღნიშნა, რომ მას შემდეგ რაც მოხდებოდა ეს ბავშვი სისტემაში შიგნით იქ უკვე დაცული იქნებოდა მისი უფლება. ესე იგი, ჩვენი სისტემის ორგანიზებას აქვს რაღაც პრობლემა. ხო, ახლა ზუსტად ვითვლიდი, რომ მოდით 250-ზე საქართველოში. ეს ნიშნავს, რომ საქართველოს ბავშვებზე რო გადავანაწილოთ, 5000 ბავშვზე მოდის ერთი. და თქვენ წარმოგიდგენიათ, ერთმა ადამიანმა 5000 ბავშვს გაუკეთო ზედამხედველობა? ანუ რაღაც სერიოზული პრობლემა უკვდა. თავერ დავანებოთ იმას, რომ მარტო სოციალური მუშაკი მართლა ვერ გაწდება, უამრავი სხვა სერვისი უნდა არსებობდეს, რომ არ გამოგჩეს ესეთი შემთხვევა და უამრავი დახმარების შესაძლებლობა უნდა არსებობდეს. ანუ მივდივარ ზოგადად, როგორ არის ორგანიზებული ბავშვთა კეთილდღეობის სფერო საქართველოში, იმიტომ რომ აი ხარ მოვდედი ასევე გადავხედა 2008-2011 წლების სამოქმედო გეგმას, მას ერთ მიყვარს ხოლმე დაბრუნება დოკუმენტებთან და იქ ეწერა, რომ სიხარებაში მყოფი ბავშვების 50%, რომლებიც იმდენად ღარიბები იქნებოდნენ, რომ მიტოების რისკი ექნებოდათ, ან რაღაც უბედურების, 2009 წელს უკვე უნდა გამოსულიყვნენ სიღარიბის მდგომარეობიდან. და 100%-ით გაზრდილი იყო სერვისი. ანუ ნამდვილად ვერ ვიტყვი, რომ აი, როდესაც სოციალურ მუშაკთან მოხვედრილა, თქვათ, არ შეეწყო ამ ბავშვებს, ნებისმიერ ბავშვებს, მაგრამ თუ ჩვენი ქვეყანა იმდენ სერიოზულად არ აღიქვავს ამ სისტემას, რომ 5000 ბავშვზე ერთი პროფესიონალი მუშაობს, რომელსაც არ აქვს ტრანსპორტი, საწვავი, სამუშაო ადგილი და კომპიუტერი და მე ხა ვიცი რომ ხა შეიძლება უხერხო მდგომარეობაში ჩავაყარო ქალთანი თემდრი, ყოველთვის ვიცი რომ ესე თქვა ტელიგულით იცავს და ამ სისტემას, მაგრამ მე ვალდებული ვარ თქვა, რომ ამ ქვეყანაში ადამიანი, რომელსაც
აბარია 5000-მდე ბავშვი და არ აქვს როგორც აღნიშნეთ ტრანსპორტის საწვავი, კომპიუტერი, მაგიდა და ოთახი. და როდესაც ვეკითხები, მე გულახდილად მეკითხავს რამდენჯერმე, რომ აი რატომ არ გადაამოწმე ცხოვრებაში. მითხრა, რომ აი ტაქსით რომ წავიდე, მთელი ჩემი ერთხელობას მე გადავიხადო. აი მე ანუ კითხვა ცოტა უფრო გლობალურია, მთელი ეს პერიოდი ვაცხადებდით, რომ ბავშვები ჩვენი პრიორიტეტი. რაში გამოიხატება, რომ ბავშვები ჩვენი პრიორიტეტია? აი ეს პასუხი ცოტა მიჭირს რომ ვიტყვი. ბატონო, თქვენი ერთ-ერთი პირველი თვალში რაც მომხდა, ახლის ამბავი შევიტყვე, იყო თქვენი ძალიან აღშფოთებული წერილი. სოციალურ ქსელებში წავიკითხე, რომ საზოგადოება გახდა ძალიან მომბრილი და ყველა მერთად დაუშვით ის, რაც დაუშვით, რომ ერთი წლის ბავშვი შიმშილი ჩვენ თვალწინ გარდაიცვალა. დაშკარა არის ისეთ ახლა უამრა ვერსიას მოუსმეთ ამ ისტორიის, ხო როგორ მეტერმაციისაუბრა, ანიმაციისაუბრა, ნუ თქვენს პირველი რეაქცია ქონდა, როგორ ბიუროკრატიული სისტემის ხვეპლი გახდა ეს ადამიანი. მე წეი კითხვა გამიშთა, როგორ პროცედურების ხვეპლი გახდა ეს ბავშვი? ცდაი პროცედურების ხვეპლი მაშინ შეიძლება გახდა ეს ადამიანი, როდესაც საზოგადოება გუგრილია. ვინ პროცედურებს ადამიანები ქმნია, ხო? ნუ წარმოვიდგინეთ, რომ ის მექანიკურად მოქმედებს. არც ერთი კანონი არ მოქმედებს, არც ერთი პროცედურა არ მოქმედებს ჩვენს გარეშე. და თუ ჩვენი გული არ მონაწილეობს ამ პროცედურებში, მაგათიეთ უკიდურესად დახვეწილი ჩვენ იყოს ეს პროცედურები, ბავშვები კლავ დაიხოცები. ჩვენ უნდა ვიყოთ ჩართულები ამ პროცედურებში. ეს არის უბედურება. იცით, აი გულგრილობა, ხოლმე გულგრილობა არ არის. აქ არის იცით, აი ანუ ალბათ გულგრილობაზე დადის ყველაფერი. აქ არის იცით, აი ის გაუფასურება ადამიანის სიცოცხლისა, უფასორეთ საკუთარ სიცოცხლის ყველანი ვაფასებთ, მაგრამ ის გაუფასურება ჩემი მოყვასის, ჩემი მეზობლის, ჩემი მეგობრის სიცოცხლისა, რომელიც სამწუხაროდ როგორც ჩანს ძალიან ღრმა ფონად გაზდევს ჩვენს კულტურას, სამწუხაროდ ჩვენს თანამედროვე კულტურას. პირველი რაც ასე მომივიდა, როდესაც ეს ამბავი გავიგე, პირველი რაც გამახსენდა აფხაზეთის ომის წლებში, როგორი გადატენილი იყო ჩვენი რესტორნები გასობებად. ხო? სადაც ცოტა ტაშპანდური გამოდიოდა იქიდან, მაშინ როდესაც ბიჭები იხოცებოდნენ. და კუტრებს მოასვენებდნენ აქეთი აფხაზეთიდან. ანუ ვიღაცა შეეძლო ამ შესულიყო რესტორანში, ტაშპანდური გაემართა, წასულიყო ჯუბაიში სამგზავროდ და ასე შემდეგ, როდესაც ომი მიდიოდა. ესეთ აი ეს რაღაცა მანკიერება არის, იცით, აი ჩვენს აი ამ სოციალურ ინტერაქციებში რასაც მიხედვა უნდა ელემენტარულად, იმიტომ რომ მალე შეიძლება თუ ამ მანკიერებას არ მიხედოთ, მალე შეიძლება ჩამოვყალიბდეთ საზოგადოება, სადაც არავის ცხოვრება არ მოგვინდება. აი დღეს ვათვალიერებდი სოციალურ ქსელებს და სამჯერ წავაწყდი ერთ და იგივე ეს რა ფრაზას, რომ გაქცევა მინდა ამ ქვეყნიდან. არ ვაჭერებ სამჯერ და ეხლა გვარებისას ხელებად შემეძლო, საკმაოდ ცნობილი არის მათ შორის ორი ადამიანი. გაქცევა მინდა ამ ქვეყნიდან. რა ხდება ესე იგი, რამე რაღაცას ისეც გქმნით, როგორც ჩვენ აი ინტერაქციაში, ან ჩვენს ინტერაქციაში, სადაც მე თვითონვე არ გაგვეძლება. მნიშვნელობა არ აქვს. ბავშვების გულგრილობა იყო, სოციალურ მუშაკის გულგრილობა იყო, სოფლის გამგებლის გვდლისა, რომელიც ეს იქვე ახლოს წრიალებს რაღაც. ჩვენ ვუშვებთ გულგრილობის ამისთანა ფონს. ეს არის უბედურება. და ვეგუებით გულგრილობის ამისთან ახლოს. ეს არის უბედურება, თორე ეს რა თქმა უნდა შეიძლება მოვწეროთ რა განტევების ვაცი, ან თქვენი სამსახური გაბატონე ეთერ, ან თქვა თქვენი სამსახური ან ეკლესია, ან ვიღაც ვიღაცას გადავარდოთ და მე თავი დავიმშვიდოთ, ნუ განტევების ვაცი ვიღაცა აი და არ არის, იცით აი აქ მართლა ვიღაც ძალიან მიჭირს ლაპარაკი, იმიტომ რომ ჩემი დანაშაულიც არის, ისე როგორც თქვენი დანაშაულიც, ხო? ყველა ჩვენ დაგანის დანაშაულია. ია არის სამეთანხმები თუ არა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მეც და ალბათ ბევრი სხვაც პირდაპირ მიწაზე დაანარცხა ამ ფაქტმა და რატომ? იმიტომ რომ ბოლო პერიოდი 1 ოქტომბრის მერე თუ რამე გვაკერია პირზე არის 1 ოქტომბერი, ვინ მოიგო, ვინ წააგო, აი თქვათ კენჭის ხრის დროს ახლა საკონსტიტუციო ცვლილებებს რო ვარ, რატომ სარეიტინგო კენჭის ხრა, რატო იყო ბევრი ვიყავით იმით გაცეცხლებული, მე არ ვიყავით გაცეცხლებული, მაგრამ ვიღაც ხო იყო რომ რატომ ჩაატარებინ ეს ნაციონალურ მოძრაობას ეს არეიტინგო კენჭის ხრა? მოკლედ, სულ ამაზე სადღაც როგორ ჩანს რაღაც პოლიტიკურ ღრუბლებში ვიყავით ყველა ერთად და უცად მოხდა ამბავი ისეთი რამ, ნეპირადად დამანარცხა მიწაზე და მივხვდი რომ ყველაზე მნიშვნელოვანი ხდება იქ, სადაც ეს ამბავი მოხდა, რომ არ ვიცი ვის გამო, მშობლების უპასუხისგებლობის, სოციალური სამსახურის რაღაცა ბიუროკრატიული ხლართების გამო თუ როგორც არის,
ბავშვი, ერთი წლის ბავშვი დაიღუპა შიმშილით, ჯერ მიიღო შოკურ მდგომარეობაში და რაღაც ისეთი რამ გადაიშალა, რაც არც მედია, არც მე. არ ვსაუბრობთ ხოლმე. და როგორც აღმოჩნდა, ეხლა თანდათან უნდა გავერკვეთ ყველანი, ყველაზე მნიშვნელოვანში გავერკვეთ, რამდენად არის ჩვენი მოქალაქე, რამდენად არიან დაცულები და ის ადამიანები, რომლებიც არიან დაუცველები, სოციალურად დაუცველები. ხო და თქვენც ალბათ დაინარცხებოდით ჩვენთან ერთად. თქვენ დაიწყეთ ძიება უფრო ვინ რაზე იყო პასუხისგებელი, თუ ჩემთვის ახლა არის ყველაზე მნიშვნელოვანი როგორ შეიძლება ამის პრევენცია და როგორ შეიძლება რომ სახელმწიფო მთელი ძალისხმევა აქეთ მიმართოს და ახალი ხელისუფლებაც ძალიან ბევრი ახალი ხელისუფლება დადის და მთავარი დარდია 100,000 ლარიანი GPS ტენდერი გამოაცხადოს, თუ 120,000 ლარი ჭკვიანი ფარები კონდეს, თუ რაღაცა ჯანდაბა და დოზანა, როცა ჩვენ თვალწინ შიმშილით მოკდა ბავშვი. ყველა მსაყვედურო რო კითხვის დასხმა არ გამონდის ხოლმე გადაცემაში, მაგრამ რთული ახლა ამის მე კითხვა როგორ ხარ ჩამოაყალიბო. ჩემი ემოცია თქვი მოკლედ მე. მივესალმები პირველ რიგში ჩვენს ტელემაყურებელს და მე გეტყვით ჩემს ემოციას ამ ფაქტთან დაკავშირებით. საქმე ის არის, რომ ბავშვი და განსაკუთრებით ჩვენი ბავშვი მართლა არის პრიორიტეტი ყველასთვის, ყოველ შემთხვევაში იმ გარემოში, რომელ გარემოშიც ჩვენ ცხოვრობთ. და ჩემთვის იყო გამოგნებელი ფაქტი, რომ იმ ბევრი ჯებირიდან, რომელსაც უნდა დაეცო ამ ბავშვის სიცოცხლე, არ იმუშავა არც ერთმა. დავიწყოთ იმითი, რომ არ იმუშავა იმ ჯებირმა, რომელსაც ჰქვია სახელმწიფო. დავუშვათ, იქნება ეს სოციალური აგენტი, თუ იქნება უბრალოდ პოლიკლინიკის ექიმი, რომელსაც ევალება, რომ პერიოდულად გადაამოწმოს ბავშვი რამ მდგომარეობაში ახალდაბადებული და როგორ არის მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა. შემდეგ არ იმუშავა თემმა, რომელთემშიც ეს ბავშვი ცხოვრობდა. შემდეგ არ იმუშავა სანათესაოს ფაქტორმა, რომლის ანთესავს ნაწილიც იყო ეს ბავშვი. არ იმუშავა სამეზობლო, აი ახლო სამეზობლოს ფაქტორმა, რომელიც როგორც წესი ყველაზე კარგად მუშაობს ხოლმე, და არ იმუშავა ოჯახის ფაქტორმა. ისე მოხდა, რომ ყველა ჯებირი გადაინგრა იმისთვის, რომ ეს ბავშვი მას დაესრულებინა თავისი ხანმოკლე სიცოცხლე. და ჩემთვის პირადად სწორედ ეს არის დღემდე გაურკვეველი და გამოუგნებელი, როგორ მოხდა ეს, რომ დაუშვათ, არც ერთმა ფაქტორმა არ იმუშავა, მაშინ როცა წესით უნდა იმუშავა ყველას აბსოლუტურად. რაღაც მართლა ისეთი გვაქვს დანგრეული ირგული სივრცეში, რომ ყველა დამცველი ჯებირი შეიძლება აღმოჩნდეს სრულიად განადგურებული და ამას მიყვეს ადამიანის სიცოცხლე. ეხლა ალბათ ესე აგურ-აგურ უნდა მივყვეთ და უნდა ვარკვიოთ, აი რა იყო მართლა ეს შემთხვევა. მართლა გამოსაჯებელია, არა მარტო იმიტომ, რომ სისხლის ამაძლებრივი თუ რაღაც სხვა პასუხისმგებლობა სად იყო, აი ყველა დონის პასუხისმგებლობა, ოჯახის, სამეზობლოს, სოფლის, გნებავთ ეკლესიის, გნებავთ სანათესაოსი და შემდეგ სახელმწიფოს. აი სად ჩაიკარგა ამ ბავშვი სიცოცხლე? ეს აუცილებლად უნდა დავადგინოთ, თორე ეს არ არის მართლა საფეხურის პირველი შემთხვევა. მაგრამ აი მაგალითად კახეთის საინფორმაციო ცენტრს ჰქონდა ძალიან კარგი პროექტი, ეძებდა ეს ღარიბ ოჯახებს და ეხმარებოდა მათ რაღაცნაირად როგორ შეეძლოთ. და სოფელ ვანთაში იყო ესეთი შემთხვევა, რომ იძულებული გახდა ბოლოს სახელმწიფო, რომ ბავშვები ოჯახისგან გამოერიდებინა, იმიტომ რომ აბსოლუტური საფრთხე იყო მათ სიცოცხლისთვის იმ ოჯახში ყოფნა. მაგრამ ეს გაერკვა და კარგი, იქაც სხვაჭერის რაღაც ბარიერები იყო, იქაც დაბადების მოწმობა არ ჰქონდათ და ასე შემდეგ. მაგრამ როგორღაც მოხერხდა მაშინ, რომ რომელღაც გოლმა იმუშავა ბოლოს, აი რომელღაც არაფორმალურმა გოლმა. ამ ბავშვის შემთხვევაში ეს იცოდა. სოფიო, თქვენას იყვით. რომელი რგოლი იყო, სადაც რომელსაც ყველაზე მეტად მოეთხოვებოდა პასუხისმგებლობა თქვენი? ძნელია გამოყო, რომ ჯერ პირველ რიგში მინდა მიოსამძიმო რომ ამ ბავშვის ოჯახს. და მინდა კიდე ის თქვა, რომ ეხლა ძალიან ცუდი რა მოხდა, ამაზე მეტი ცუდი რა უნდა მომხდარიყო, მაგრამ ისე კაცმა რომ თქვას, ვინმე დათვლილი აქვს, რომ რამდენი ბავშვი შეიძლება პირდაპირ იმ წუთში არ იღუპება, ესე
ასე უჭველობით და უწამლობით, მაგრამ ძალიან ბევრი ბავში, მეთუმეტ საქართველოში ჩვილების სიკვდილიანობა არც თუ ისე დაბალია, ზუსტად ამიტომაც იღუპება, რომ მას არ აქვს სათანადო პირობები. ეხლა თქვა გაყოფა, სად არის, ვინ არის დამნაშავე, სახელმწიფო თუ ოჯახი თუ რაღაცა, მე ამას საერთოდ არც უშვებ ეგეთ დაყოფას, იმიტომ რომ მე სახელმწიფო პირველ რიგში იმისთვის მჭირდება, რომ თუ მშობელი არ არის ისეთი, როგორიც უნდა იყოს, და მე ბევრჯერ მითქონს და დღესაც გავიმეორებ, რომ ძალიან ხშირ შემთხვევაში მშობლები არის კატეგორია მშობლებისა, ვისთანაც ალბათ არ უნდა იზრდებოდნენ ბავშვები, განსაკუთრებით ეს ქუჩაში მყოფი ბავშვები, რომლებიც ტრაფიკინგის სხვებიც კი არიან თავი საკუთარი მშობლების მხრიდან, მაგრამ კიდევ ვიმეორებ, სახელმწიფო მე ხო იმისთვის მჭირდება, რომ ასეთ მშობლებთანაც იმუშაოს, ან რაღაცა შეაგნებინოს, ან თუ ვერაფერს ვერ აგნებინოს, მაშინ ეს ბავშვები სადღაც სხვა ან ინსტიტუციაში გადაიყვანოს, ან რაღაცა გაუკეთოს. ქალბატონო, ერთი ჩემი თქვენდამი დიდი სიმპათიისა და ძალიან კარგი ურთიერთობის მიუხედავად, მე ძალიან ხშირად მიწევს ურთიერთობა ეს მზრუნველობა მოკლებულ ბავშვებთან და სოციალურად დაუცველ ფენებთან, და ვერ დაგეთანხმებით, რომ სოციალური მუშაკები, მესმის ძალიან ცოტა სოციალური მუშაკი ყავს, ძალიან ძიმე პირობებში უხდებათ, მაგრამ უამრავი, ნუ უამრავი შეფა ძალიან გადამეტებულია, მაგრამ ძალიან ბევრი შემთხვევა შემიძლია პირდაპირ დუბნებად გვარებით და სახელებით მოგაწოდებთ გადაცემის შემდეგ, სადაც დამნაშავე იყო უცხოელო სოციალური მუშაკი, მისი გულგრილობის, ეხლა იმის გამორკვევა, რომ ის გულგრილი იმიტოა, რომ ხელფასი არ ყოფნის იმ ოჯახამდე მისასვლელად თუ არა, ეს უკვე სხვა პრობლემაა. და კიდევ ერთი მინდა თქვენ გთხოვოთ, აი ძალიან მიხარია თქვენ, რომ ამ გადაცემაში გიყურებთ, იმიტომ რომ ადრე, როდესაც ესეთი გადაცემები იყო, სახელმწიფოს წარმომადგენლები როგორც წესი არ მოდიოდნენ და თავს იკავებდნენ, კონკრეტულად თქვენ არ გეხებათ. და მე ვერ სათვებ, ნახე, როდესაც მიწევს ამ ჯგუფებთან ურთიერთობა და ხშირად მიწევს აი ადგილობრივ მუნიციპალიტეტებში ან რაღაც ადმინისტრაციულ ერთეულებში მისვლა, ვერცერთხელ ვერ ნახე, რომ აი თვითონ სახელმწიფოს წარმომადგენლები იყვნენ შეწუხებულები. კითხვა პასუხი აქვს რაღაც, რომ კანონი ამის საშუალებას არ გვაძლევს, ჩვენ ამის შინაგანაწესი არ გვაქვს, უკაცრავად ამ ვულგარული გამოთვლისთვის, მაგრამ თქვენ თვითონ რატომ არ ყვირით, რატომ არ უფრო ქმედით, რატომ არ ჩანს თქვა თქვენი აქტივობა, თუ ჩანს გარედან, რომ ვიღაცა სახელმწიფო საყვედურს ერთი ვერ ნახე ვინმე მოხელე, რომელიც იტყოდა, რომ თავის თუნდაც თავის უფროს ეტყოდა, რომ დიახ, ეს კანონი არის დასახვეწი, დიახ, ეს გოლი არის ჩავარდნილი, ეს რაღაცა სამწუხაროდ არ ჩანს, შეიძლება მე ვერ ხედავ, ვერ გეტყვით, მაგრამ ეხლა ნამდვილად ესე ჩანს. კარგი, ქალბატონო, ეს რამ საყვედურზე უპასუხეთ რეკლამის შემდეგ და შემდეგ ყველას მოგეცემათ გადაცემა ჩართოს საშუალება, რამდენიმე წუთში დავბრუნდები და განავდები გადაცემას.